Ժուրնալիստի Նինիա Կակաբաձե տելեկոմպանիա Մաեստրոս Էթերში მეცხრე არხის მისამართით გაკეთებული კომენტარის განმარტება სახტენს და უზუსტობისათვის ბოდიშს სიხდის. კაკაბაძემ გადაცემა პოლიტმედში მეცხრე არხი ინფოცხრად მონათლა, ამასთან გაეროს მედია მონიტორინგის შედეგების მოშველიებით მეცხრე არხი თითქმის რეალ ტივის გაუტოლა მასში, როდესაც მედია მონიტორინგის შედეგებში მეცხრე არხი და რეალ ტივი არცერთ ასპექტში ერთად არ არიან მოხსენიებული, გარდა იმისა, რომ მედია საშუალებების ჩამონათვალში ყველა ტელევიზია ერთმანეთის გვერდის წერია. ინფოცხრა არის სად იქვე სადაც არის მაგალითად ტელეკომპანია იმედი და რეალ ტივი დაახლოებით რეალ ტივის დონეზე არის მიკერძოებულობის და არაობიექტურობის ამ განცხადებიდან მეორე დღეს ნინია კაკაბაძე მეცხრე არხთან საუბრისას აცხადებს, რომ მაესტროს ეთერში შეცდომა დაუშვა და თავის კომენტარს განმარტავს. კაკაბაძე ამბობს, რომ როდესაც მაესტროს ეთერში ინფოცხრას ახსენებდა, მეცხრე არხს გულისხმობდა, ხოლო როდესაც მეცხრე არხი თითქმის რეალ ტივისთან გააიგივა, ამ ნაწილზე დღეს აცხადებს, რომ მისთვის ეს ორი არხი რადიკალურად განსხვავებულია. ეს იყო ჩემი მექანიკური შეცდომა, როდესაც საუბრობდი მეცხრე არხზე და ვამბობდი ინფოცხრას. ინფოცხრა მედია მონიტორინგის სიაში არ არის მოხვედრილი ჩემთვის როგორც მაყურებლისათვის არავითარ შემთხვევაში არ არის რეალ ტივის ზუსტი ასლი არცერთი სხვა ტელევიზია მათ შორის მეცხრე არხი ყველაზე ახლოს რეალ ტივისთან ჩემი სუბიექტური აზრით არის იმედი მედია ექსპერტ იანთაძისთვის მიუღებელია ტელეკომპანია მეცხრე არხის რომელიმე სხვა მედია საშუალებასთან აღრევა რადგან არხის თანამშრომლების პროფესიონალიზმი მასში ეჭს არ იწევს გუშინ სწორედ კარგი პრეცედენტი იყო იმისთვის, რომ შემდეგ, როდესაც ვინმე ისაუბრებს ინფო-9-ზე ან TV-9-ზე, ძალიან კარგად და თავის პირველ რიგში თავისთვის დაადგინოს, რომელზე საუბრობს და შემდეგ ცხადია საზოგადოებასაც მიაწოდოს ამის შესახებ თავისი აზრი. გადაცემა პოლიტმეტრში ჟურნალისტები ნინია კაკაბაძე, მერაბ მეტრეველი და ბასა ჯანიკაშვილი გაეროს მიერ ჩატარებულ მედია მონიტორინგზე საუბრობდნენ და მონიტორინგის შედეგებს განიხილავდნენ. მერაბ მეტრეველი ამბობს, რომ მისთვის ეს მონიტორინგი უინტერესოა შესაბამისად არც ნინია კაკაბაძის პათოსს იზიარებს. ჩვენთვის არის ეს ნაკლებად საინტერესო ასეთი ტიპის მონიტორინგი ერთადერთი მიზეზის გამო ეს მონიტორინგი არ არკვევს თავას რას უმალავენ სხვადასხვა სატელევიზიო არხები საზოგადოებას. ნინია კაკაბაძე პირველი არ არის ვინც მეცხრე არხი გაეროს მონიტორინგის მოშველიებით გააკრიტიკა თუმცა კაკაბაძისგან განსხვავებით მათ განმარტება აღარ გაუკეთებიათ.